ინდონეზიის რესპუბლიკაში ქართული კულინარიის ფესტივალი გაიხსნა. ქალაქ ჯაკარტაში დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებმა, ღვინის ექსპერტებმა და ადგილობრივი მთავრობის და მედიის წარმომადგენლებმა ქართული საბზარეულოს კვირეულზე ქართული კერძები და ღვინო დააგემოვნეს. ქართული კერძები ინდონეზიელ მზარეულებთან ერთად პირველი არხის შოუს გურმანია სამყანმა ვახტანგ დევდარიანმა მოამზადა. ფესტივალზე წარმოდგენილი ქართული ტრადიციული კერძების და ალკოჰოლური სასმელების გამოფენამ ქართული მუსიკალური ჯგუფის ირეოს კონცერტის თანხლებით ჩაიარა. ქართული საბზარეულოს კვირეულს ინდონეზიაში საქართველოს ელჩიც დაესწრო. დიდი ხანია ფიქრობდით ავღონეზიების ჩატარებაზე. თუ როგორ გაგვეცნო ქართული სამზარეულო, ქართული კულტურა, ტრადიციები ინდონეზიელი ხალხისთვის და ჩვენი კოლეგებისთვის და ეს ვთქვათ ახსნა ეს ოცნება და დღეს ჩვენ ჩავატარეთ ახსნა ავღონეზიების. ძალიან ბევრი სტუმარი გვეწვია. ეს არის უნიკალური შანსი, ესე ვთქვათ, საქართველოსთვის ქართული კულტურის, სამზარეულოს კერძების პოპულარიზაციისთვის. აღთვალებული ვარ დღევანდელი დღით, ვინაიდან ინდონეზიასა და კერძო ჯაკარტაში პირველად ტარდება ქართული ფესტივალი. არ უნდა ჩავიციკლოთ კონკრეტული ქვეყნებით, არამედ უნდა შევეცადოთ ავითვისოთ მსოფლიო, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ტურიზმის განვითარებისთვის საქართველოში. მოაბე ამით დასრულებულია პირველი არხის საინფორმაციო სამსახური პირდაპირ ეთერში დაბრუნდება ზუსტად 14 საათზე. დროებით.